მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. სამყაროდან ბედნიერება იგზავნება. თქვენთვის რა არის ეს ბედნიერება? როგორ ხედავს ტარო ამ ბედნიერებას თქვენთვის, რომელიც იგზავნება სამყაროდან? ყრით ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი პროგნოზები, ესეთი ინფორმაციები. ესე იგი, სამყაროდან ბედნიერება იგზავნება თქვენთვის. რა არის ეს ბედნიერება? რა სახის ბედნიერება? როგორ ხედავს ამას ტარო? ნახოთ, კითხოთ. ექვსიანის კვერთხები. რაღაცა სიტუაცია მოძრაობს, რაღაცა სიტუაცია არის აქტივობაში მოსული სამყაროში. თქვენს მიმართ რაღაცა ენერგიების ფაციფუცია, გადაადგილება, რაღაცა ხდება, ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. აბა ნახოთ შემდეგი. ექვსიანი. საუბარია ამაზე. ამაზე გაქვთ საუბარი, აი ამ ცვლილებებზე. შემდეგ შევხედოთ აბა. და აქ გზა ჩანს, თქვენი გზა, საქმიანი გზა. ნახოთ აბა. ვალეტის მონეტები ამოვიდა, რაინდის მონეტები. ფულთან დაკავშირებით არის მხარდაჭერა მამაკაცის მხრიდან, მაგრამ ეს არ არის კიდევ ყველაფერი. ტუზის გული, რაღაცა დასაწყისი ჩანს თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა იწყება. ნახოთ აბა რა იწყება, რა სახის დასაწყისია ეს, რა არის, რა ბედნიერება მოდის თქვენთვის. ბედნიერება და რასთან არის დაკავშირებული, ან ვისთან არის დაკავშირებული. ოთხიანის კვერთხები, ეს არის უზრუნველი ცხოვრება, ეს არის დიდი კმაყოფილება, თქვენი ენერგია. რაშიც ჩაგიტვიათ ეს ენერგია, იღებთ სამაგიეროს. სამყარო ხომ ბუმერანგის პრინციპით მუშაობს. რაშიც ჩაგიტვიათ თქვენ ენერგია, ან რაზედაც ფიქრობთ, გესმით, აზრობრივად, რაზედაც ჩვენ ფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგია, ხო? აი რაზედაც თქვენ ფიქრობთ მთელი მონდომებით, აი იქიდან ღებულობთ თქვენ რაღაცა ბედნიერებას, რაღაცა ხაზი, გზა იჭრება იმ მიმართულებით. ამ ნახოთ ეს მიმართულება. რვიანის კვერთხები, უეცარი ბედნიერება მოდის თქვენკენ. და თქვენ როგორ გამოიყენებთ ამ ბედნიერებას, ნახოთ. ძალიან კარგად, აი სწორედ აი ეს მინდოდა და სწორედ ეს არის საჭირო ამ სიტუაციაში თქვენთვის. ბედნიერება, ესე იგი, ეს რომ არ ამოსულიყო, აი ეს რომ არ ამოსულიყო, ხო? ეს მოვარდნილი დიდი ბედნიერება გაიყინებოდა ერთ ადგილზე, განვითარება არ ექნებოდა. მაგრამ სამიანი რომ ამოვიდა, სამიანის გულის, გულის სამიანი, ეს ნიშნავს, რომ განვითარება აქვს ამ ბედნიერებას, გესმით. აბა ვნახოთ შემდეგ თქვენი კმაყოფილება, თქვენ როგორ გრძნობთ თავს ამ ბედნიერებაში. ცხრიანის ხმლები ამოდის. ეს არის, ესე იგი, кошмаრიდან გამოსვლის სიტუაცია. აწმყოში, წარსულში კი არა, აწმყო არის ეხლა რაც ხდება. აწმყოში, წარსულში რაც ხდება, აი იქიდან გამოსვლის შანსი გეძლევათ თქვენ, ძალიან კარგი შანსი. იმენად რომ თქვენ იტყვით კიდევ ზა кошмарში ვიყავი და ეს რა ბედნიერება მხვდა წილად, ეს რა ბედნიერება მოვარდა ჩემ ცხოვრებაში. და ნახოთ ამ ბედნიერების ფონზე როგორ ხედავთ. ნახეთ,
ამ ბედნიერების ფონზე, როგორ ხედავთ, მატერიალური კმაყოფილება, დიდი კმაყოფილება, ოღონდაც მატერიალური. მოგესმით? Და როგორ გამოიყენებთ ამ მატერიალურ კმაყოფილებას? ხუთიანის გულები. ეს იქნება გზა, რომელიც მთლიანად თქვენზე დამოკიდებული. იქნება ჩავარდნებიც, იქნება აღმავლობაც. Da, ეცეთ რა არის, ამ ბედნიერების შენარჩუნება უფრო ძნელია, ვიდრე ბედნიერების მიღება, ხო? Აი, მოვიდა ბედნიერება, დადგა. დადგა ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში, ხო? Აი, ამის გამოყენების შნო, ამ ბედნიერების შენარჩუნების შნო უფრო მნიშვნელოვანია. Აი, ესე როგორც მაგალითად, ადამიანს რომ ისცეთ მაგალითად, აი, პურის ცომი, ხო? და უთხრათ, რომ გამოაცხე პური. Ugurebs, ugurebs, raknas, როგორ მოიქცეს, არ იცის, რა გაუკეთოს ამ ცომს, ხო? Აი, ისეა ესეც. ბედნიერება მოდის თქვენ ცხოვრებაში, დანარჩენი უკვე თქვენზეა. Პერსპექტივა ამ ბედნიერების ჭკვიანურად გამოყენების პერსპექტივა. ვიღაც გამოჩნდება შავგვრემანი მამაკაცი, შავ უფრო მუქი ფერის თმა. Საქმიანი პიროვნება. Sakmiani pirovneba da 4-ianis tasebi. 4-ianis tasebi am pirovnebasdan dagavshirebit. 4-ianis tasebi es nishnavs kmaqopilebas, tkvens kmaqopilebas, tkvens akhloblebshi, tkvens ketilmosurne adamianta shoris, visats tkventvis kargi unda. Da vnakhot aba aseti adamianebi bevni arian to chotani. ნახოთ აბა ასეთი ადამიანები როგორ ჩანან თქვენ ცხოვრებაში გადასარევად. ცხრიანის მონეტები აქ ჩანან ადამიანები, რომლებიც თქვენს გვერდით დგანან, როცა თქვენ გიჭირთ, როცა თქვენ მარტო გრძნობთ თავს. კარგით, ეხლა საბოლოოდ შევიკითხოთ, მოდით, ეს ზოგადად ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენ ცხოვრებაში. Და მოდით ეს ვკითხოთ უკვე ლენორმანს. ჩვენი კეთილი ლენორმანი თავისი პოზიტიური ინფორმაციებით. სამყაროდან ბედნიერება იგზავნება. რა არის ეს ბედნიერება? აბა ნახოთ. სამყაროდან ბედნიერება იგზავნება. რა არის ეს ბედნიერება? როგორ ხედავს ამ ბედნიერებას ლენორმანი? როგორ ხედავს ამ ბედნიერებას ლენორმანი? ეს არის ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები, თქვენ გაქვთ შანსი, რომ მართლაც დიდი ბედნიერება მოვიდეს თქვენთან, მაგრამ როგორც წესი, დიდი ფულის პარალელურად და დიდი ბედნიერების პარალელურად ძინავს ნეგატიურ ენერგიებსაც, ეშმაკსაც იქვე ძინავს, გესმით? Და ამიტომ ფრთხილად უნდა იყოთ ამ სიტუაციაში. ბედნიერების თემას ვაგრძელებ. ბედნიერება, რომელსაც თქვენ ელოდებით. აი ნახეთ, ელოდებით, გზაშია ძალიან მალე შემოვა ის თქვენ ცხოვრებაში. სამიანი, რაღაცის ახალი რაღაცის დაწყება თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ. ბედნიერება, რომელიც აი აქაც ჩანს, ეს არის საერთოდ სოციუმი, ეს არკანი არის სოციუმი და არის კმაყოფილება ამავე დროს, ინფორმაცია, რომელიც შეიცავს კმაყოფილების, აი ესეთ ინფორმაციას, გრძნობებს. ისეთი სიტუაცია შეიქმნება თქვენ ცხოვრებაში, რომ ადამიანები ლაპარაკს დაიწყებენ თქვენზე, მოგიმრავლდებათ მოშორნე ადამიანებიც. Da, აი ცით ამაზე ცოტა ფრთხილად იყავით ამასთან დაკავშირებით. Ამ ბედნიერებაზე ილაპარაკეთ ცოტა, რა შეიძლება ცოტა. თქვენ საახლობლოშიც კი. Da, შეინახეთ ეს ბედნიერება თქვენთვის როგორც სამყარო საჩუქარი. Აი ნახეთ. ბედნიერება, რომელ გზაზედაც გახართ. გარდაუვალია. ეს მოდის თქვენკენ, თქვენ ცხოვრებაში მოდის, აი გზა. ეს არის ტუზის მონეტები.
არ აქვს მნიშვნელობა, აქ მე არ გამიმახვილებია ყურადღება, ეს პირადი ურთიერთობა იქნება თუ ფინანსები, ბედნიერებას ელოდეთ. რაღაცა ბედნიერება იგზავნება სამყაროდან თქვენთვის. რა არის ეს ბედნიერება? აი ეს არის ეს ბედნიერება. გზაზე დგახართ. ადამიანმა შეიძლება ბედნიერად იგრძნოს თავი პირად ურთიერთობაში, შეიძლება ბედნიერად იგრძნოს თავი ფინანსებთან დაკავშირებით, ვისაც რა აბედნიერებს. სავარაუდოდ ეს ბედნიერება დაკავშირებულია მამაკაცთან. აი ნახეთ, თქვენს გვერდით დგას მამაკაცი. Ну, მეტაფორული გამოსახულება, რა თქმა უნდა, დათვი, ეს არის ძლიერი, ძლიერი, სიძლიერე, ენერგია და აქვე 10-იანის კვერთხები. თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება, ახალი ეტაპი თქვენს პირად ცხოვრების სფეროში. და ყველაფერი ძველი, ყველაფერი გაუგებრობა თუ სანერვიულო, დატოვეთ წარსულში. მიუტევეთ ყველას, ვისაც თქვენთვის ცუდი გაუკეთებია, ვისაც თქვენ მოუტყუები ხართ, აპატიეთ მათ, მოდით გულწრფელად აპატიეთ, შეიბრალეთ ეს ხალხი. მათ სულმოკლეობა ამოძრავებდათ გესმით, შეიბრალეთ და უთხარეთ ღმერთს, რომ ღმერთო შეუნდე ამ ადამიანებს და გაუშვით წარსულში. ასე თქვენ ამაღლდებით უფრო მეტად, ვიდრე ეხლა ხართ და ვიდრე ადრე იყავით. არაფერი ცუდი არ უსურვოთ ამ ადამიანებს, პირიქით, ასეთი მიდგომით თქვენ, ხო? აი ესეთი მიდგომით თქვენ ქულებს დაიგროვებთ სამყაროდან და უფრო მეტი ბედნიერება და მეტი წარმატება წამოვა თქვენკენ. აი ბედნიერება ფაქტიურად გამოჩნდა კიდევაც. ეს არის ორი არკანისგან შემდგარი პროგრამა და ვისაუბრეთ ჩვენ სამყაროდან ბედნიერება იგზავნება თქვენთვის. რა არის? რა სახის ბედნიერება ეს? აი ასეთი სახის ბედნიერებაა შემოკარგებო. დასკრინეთ, შეინახეთ ეს ორი არკანი, რგვარი პროგრამა, რომელიც იქნება თქვენთვის გზამკვლევი ცხოვრებაში. ამ საკითხთან დაკავშირებით, ვისაც უნდა გაბედნიერება, ვისაც უნდა დაოჯახება, ვისაც შეყვარებულთან პრობლემები აქვს, მოგესმით, აი ეს საკითხები, ვინც ელოდება, როდის დაბრუნდება ჩაფიქრებული პიროვნება. ეს არის პროგრამა, ეს არის პასუხი ყველაფერზე, იმაზე, რასაც თქვენ ელოდებით და რაც თქვენთვის მოიაზრება როგორც ერთი ბედნიერება. მადლობთ, რომ მიყურეთ, მადლობთ, რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ამ ინფორმაციის მიღებაში, მიღების სანაცვლოდ. ორაკულისთვის, ტაროსთვის არის აუცილებელი, რომ უფრო კარგად და უფრო ზუსტად იმუშაოს. ჩემთვის, რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციოთ, რომ განვაგრძო კიდევ და მქონდეს მოტივაცია და ხალისი თქვენთან მუშაობისა, საჯაროდ ტაროს გაშლის და პირდაპირი ჩართვების ზოგჯერ და აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. წარმოგიდგენიათ, თქვენ იქნებით გაძლიერებული, გაფრთხილებული ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით. გეცოდინებათ უკვე, ვისთან დაიჭიროთ საქმე, რომელ სიტუაციაში შეხვიდეთ, რომელ სიტუაციიდან გამოხვიდეთ, დაამთავროთ თუ არა ესა თუ ის ურთიერთობა, სამსახურთან დაკავშირებით, ახალ სამსახურში გადახვიდეთ, გიღირთ თუ არ გიღირთ ამ ახალ სამსახურში გადასვლა თუ შეინარჩუნოთ ძველი სამსახური, ვისაც ევროპაში გამგზავრება უნდა, წახვიდეთ თუ არ წახვიდეთ, რას მოგიტანთ ევროპაში გამგზავრება და იქ მუშაობა, რამდენად კმაყოფილი დარჩებით თუ აქ უკეთესად იქნებით და ასე შემდეგ. მოკლედ, შეკითხვები არის უამრავი, რამდენი ადამიანიც არის იმდენი შეკითხვა, ხო? და იმდენი პრობლემაა და იმდენი აზრი და ინფორმაცია. მოკლედ, მინდა გიწუროთ, შემოკარგებო ბედნიერება, ჯანმრთელობა, სიხარული და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. მადლობთ, რომ ჩემთან ერთად იყავით. მომავალ შეხვედრამდე.